კავშირების საარბიტრაჟო დავის მოგება სახელმწიფოს ინტერესების დასაცავად მნიშვნელოვანია, ეს პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა. წაგებულებისთვის კი მარცხთან შეგუება რთული აღმოჩნდა, ისე რომ ლელოს ლიდერები საჯაროდ კვლავ არ გამოჩენილან. ნინო არგლიანის სიუჟეტი. Мамука Хазарадзе და ბადრი ჯაფარიძე, რომლებიც 4 წელია ხელისუფლების ანაკლიის კონსორციუმთან ხელშეკრულების უკანონო გაწყვეტაში ადანაშაულებენ პარიზში წაგებული საქმის შემდეგ მეოთხე დღეა მედიას ისევე მალებიან. სხვებმა პარტიაში კი კითხვებზე თავის ასარიდებლად ასეთი მეთოდი მოიფიქრეს. ისაუბრონ ყველაფერზე პარიზში განცდილი მარცხის გარდა. სახელმწიფომ, რომელსაც ქსნის ხიდი ვერ გაურომენტებია, წერეთელზე რო წვიმს და გუდინარეები დგება, ანაკლიაზე საერთოდ არ უნდა ილაპარაკოს. ამ მთავრობამ არ შეიძლება ისაუბროს სხვა წარმატებულ ადამიანებზე მაშინ, როდესაც მას ასფალტის დაგებას არ შეუძლია ქუჩა. რაც შეეხება არბიტრაჟის გადაწყვეტილებას. არბიტრაჟის გადაწყვეტილებაზე ისაუბრონ იურისტებმა. სახელმწიფოს მხრიდან შექმნილი პირობების მიუხედავად ანაკლიის კონსორციუმმა პორტის მშენებლობის პროექტი თავად ჩააგდო. ამას ამბობს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, რომელიც არბიტრაჟში სახელმწიფო ინტერესების დაცვისთვის მადლობას უხდის იუსტიციის სამინისტროს. სახელმწიფომ მოიგო არბიტრაჟო დავა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი სახელმწიფოს ინტერესების დასაცავად. სახელმწიფო იყო პირნათელი ანაკლიის პროექტთან მიმართებით, როდესაც კონსორციუმი გარასრულდებოდა საკუთარ ვალდებულებებს, ყველანაირი პირობა იყო შექმნილი მთავრობის მხრიდან კონსორციუმისთვის, იმისათვის რომ მას განეხორციელებინა პროექტი, თუმცა თქვენიცით რომ კონსორციუმმა საკუთარი ვალდებულება ვერ შეასრულა. ამ ფონზე მათ შეიტანეს საარბიტრაჟო სარჩელი, თუმცა იუსტიციის სამინისტრომ სათანადოდ დაიცვა სახელმწიფოს ინტერესები და საბოლოო ჯამში დადგინდა სიმართლე ამ საქმესთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მადლობა იუსტიციის მინისტრთან სამინისტროს ამისათვის. 6-ჯერ გადაწეული ვადები, 40-ჯერ შეცვლილი კონტრაქტი, კონსტიტუციური გარანტიები, ეს მცირე ჩამონათვალია იმ საკითხებისა, რა ხელშეწყობაც ანაკლიის კონსორციუმს სახელმწიფოსგან ჰქონდა. აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ პარიზის გადაწყვეტილებამ თბილისში სპეკულაციები უნდა დაასრულოს. ის რომ რაიმენაირად კონსორციუმს ეზღუდებოდა პროექტის განვითარების კუთხით სამუშაოების წარმართვა, ეს არის რა თქმა უნდა საფუძვლის მოკლებული. ვფიქრობ, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცა ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ კი რამე იყო, ყველა სპეკულაცია ალბათ უნდა დასრულდეს, რომელიც ამ დღეების განმავლობაში მიმდინარეობდა. აქ ძალიან მარტივია, რომ იურიდიულად ეს საკითხი ასე იყო, თუმცა პოლიტიკურად სხვანაირად. მე არ მესმის უბრალოდ ამ განცხადების შინაარსი, იმიტომ რომ არსებობს მხოლოდ ერთი რამ, რაც არის სახელშეკრულებო ურთიერთობებში განსაზღვრული. ამაზე მსჯელობს ნებისმიერი სასამართლო და არბიტრაჟი და ამ ფარგლებში მოქმედებს ყველა მხარე. და აქ ცალსახალა შეფასება მიიღო ამ პროცესმა არბიტრაჟის გაწყვეტილებით. ეს საჩელი, რომელიც მე შეტანილი, რომელიც ფარგლებშიც სახელმწიფოს ედავებოდნენ ძალიან დიდ თანხას, არ იქნა დაკმაყოფილებული შესაბამისად არბიტრაჟმა, სრულიად დამოკიდებელმა ასე ვთქვათ ინსტიტუციამ გვარი უთხრა ამ საჭელზე. ამით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში იყო აბსოლუტურად მართალი და მართებული იმ გადაწყვეტილებში, რომელიც მიიღო შესაბამის პერიოდში. ხაზარაძე ჯაფარიძის კონსორციუმს პირველი გემი ანაკლიის პორტში 2020 წელს უნდა მიეღო, თუმცა 2020-ში მათ არც ინვესტორი და არც პორტის ასაშენებლად საჭირო მილიონები არ ჰქონდათ. ამის მიუხედავად სახელმწიფოს მიერ ხელშეკრულების გაწყვეტის საკითხი მათ პარიზის საარბიტრაჟო სასამართლოში გაასაჩივრეს და ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარ დოლარს ითხოვდნენ. გამდიდრება ბიუჯეტის ხარჯზე ხაზარაძე ჯაფარიძის დუეტს ჩაუვარდა.